საქმეს აზრებსაც დაუდეკო? მეღადავ. რა გეღადავი მართლა, საღადაო ფსალი, აგი რეკავ ადამიანს აღგავარ. თბილისის დინამო არაფერია. დიდება ქუთაისის ტორპედოს. იმღერა თბილისო ჩემო დედულეთ. რავი, ოჯახი ხო ხრამია. გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ თაკო ბოგველი და დღეს ვითამაშებთ მე და მიშკა ჯაიანი პინგ-პონგს პოპკორნის არხზე. გამარჯობათ, დღეს ძალიან მაგარი თამაში იქნება და პირველად მოვიგებ პინგ-პონგ ცხოვრებაში. და ისიც თაკოსთან. ჩერი და ნი. აი წ. ოხ. აი დადე პოსტი, დავიღალე ამ ცხოვრებით, შენთან მინდა უფალო. დავდე პოსტ. მინდა. როგორ იყო? დავიღალე ამ ცხოვრებით. დავიღალე ამ ცხოვრებით. ცხოვრებით არა, ცხოვრებით. უკაცრავად არ უყურებდი ცხოვრებით. ძიმე, შენთან? შენთან მინდა უფალო. და ძახილიშეშანი იყოს? ხო. აი უბძანებ ღმერთს. ოწყენის მან. არა, ანუ დარწმუნებული რომ არა. ხო, დარწმუნებული ხარ, მიდი. მოდი ძახილის ნიშანი იყოს. ორი იყოს. ორი? ორჯერ ხარ დარწმუნებული. ორჯერ ვიყო მოწყენილი სმაილი ეს. აჰა. ძალიან გავიღალე ამ ცხოვრებით, შენთან მინდა უფრო. შენ დააჭირე თუ გინდა. რა თქმა უნდა. და ჩემი დღეა. თქვირო ჩემი დღეა. არ ითვლებოდა ეგ? აუ ერთი ძალიან მაგარი კითხვა მაქვს მაგ და პასუხი მინდა ეს. მართლა? ეხ. მეც მაინტერესებს ეს კითხვა. ფუ, ეგ მინდა ზუსტად რო იყოს ეს. დადეს თორი, სადაც აღიარებ რომ შილაკს მხოლოდ იმიტომ იკეთებ რომ ნეკათითით ყური კარგად გამოიფხიკო. მეგობრებო, მე უკვე დავტესტე და ძალიან კარგია, როდესაც შილაკს იკეთებ, შეგიძლიათ მხოლოდ ნეკათითზე გაიკეთოთ შილაკი, იმიტომ რომ აი ამ დროს ყურის გამოფხეკვა ნეკათითით ძალიან კარგია. არა. ეხა არ მა შილაკს მხოლოდ იმიტომ ვიკეთებ, რომ ნეკათითით ყური კარგად გამოიფხიკო. ანუ შენ იკეთებ უკვე და გამოიფხიკო. კაი. შილაკს მხოლოდ იმიტომ ვიკეთებ, რომ ნეკათითით ყური კარგად გამოიფხიკო. სადა? კმაყოფილი ხარ? კმაყოფილი ხარ მოჭრე. მოჭრე. რა პოსტის კომენტარები? ამიღალე უფალოს კომენტარები მაინტერესებს. მაშინ ერთი წამ. მე შენს ცხოვრებას ტკივილი დავარქვი. იმე 50-ად, რაც წელნო ქალმა ამენ დაგიწერასო. დამიწერენ კიდევაც. Yes, აი ეგრე. ძლივს. დაპოსე რომ ყველაზე მაგარი სცენარისტი ხარ და საქართველოში შეიძლება ვერავის მოვა. მიდი დაპოსე, როგორი დასაპოსტია, ეგ შეიძლება ესე მარტივად ჟღერს მარა. აუ, რაღაცები რაღაცნაირად მიიღებს. უყურე ესე დაიწყე. მე ვარ. ა დაწერე რა ძგინა? არა, მიდი დაწერე შენ. შენი ხელით მინდა და მე ვარ საქართველოში ყველაზე კარგი სცენარისტი. ყველაზე კარგი სცენარისტი საქართველოში და არავინ მომედაოს. ძახილის ნიშანი 3. აი ეგრე. როგორ როლსაც თამაშო? ცხოვრებაში ეგეთი ხარ? არა. არა, ნაირად. ვარ როგორ? სხვათა შორის, ჩემი და შენი წყვილი უფრო მოთხოვნადია, ვიდრე ჩემი და დიეგოსი და ყოჩახ შენ. ყოჩახ შენ, ტავდი რა. ბალი. აუ, ზუსტად იმით. დედა მიფარხარ. ვინც გეი არ გამეიარა და კაი თვალით შემოქხე და იმად გოუმარჯოს. გაუმარჯოს. მიდი, აი ესე. გადაიღე ოპონენტის მიერ შერჩეული TikTok-ი და ატვირთეო. აჰა. სხვათაშორის მე ძალიან კარგი TikTok-ი შეგირჩი. ლიკუნასთან შევალ. აქედან მომეწონა ერთი. აუ ლიკუნას რაღაცა ისეთი ექნება. კი. ერთი წამით. ჩემი თილისმა. მე რა პრანჭია ეს ბიჭი. თან გაჩვენებთ ეს არ ჩემი თილისმა. ყველგან დაგვს. აჰა. იმღერა თბილისო ჩემო დედულეთ. აღარდისა ომახია. ანუ აქ ვიმღერო და აქ იმღე, კი? აი კამერა გადაიღებს და ეს მინდა რომ ცალკე ამოჭრათ და ცალკე დადოთ. მე შენ ადგილას დავლევდი. გავხსნა. ზარის უფლება არ მაქვს.
ნუ დავრეკო იქ დუბანში და იგი ასე და ასე არ უხსნამდა. ხურშას ვურეკავ ჩემს ძმანაც სერიალშიც, ჩემი ძმაკაცი და ცხოვრებაშიც. ორი როგორ ახარ ძმაო? რა მიშოში რა ახლა? კარგად ბაჩო, რაღაც გადაცემიდან გირეკავ. კითხვა მაქვს შენთან, ანუ მეუბნებიან რომ ან უნდა დავლიო და ან უნდა ვიღერო თბილისო ჩემო ჩემო დედულეთო და შენ რას მირჩევ აღა გამიგებენ ამ ყველაფერს დავლიო ხო ხან თბილისზე შეჩი ეიხსნება მაგი ეიხსნება არა ეიხსნება ბაჩო მასე რა და დავლიო მაშინა ბა დავკ დავლიო აი ყურ მე ისიც გამიკვირდა შენ რო თავიდანვე არ დაიარე. მოკლედ ამ გადაცემას გაუმარჯოს და ფილპოსოს გაუმარჯოს კიდე. გაუმარჯოს. და ქუთაისში რამდენჯერ ხარ ნამყოფი? არ ვარ ნამყოფი ქუთაისში. მე აღარ მინდა მას ნამყოფი. ეს იმის გამო რომ მიდი. გვირაბს იქეთ არ ხარ ნამყოფი. აუ როგორ გავამწარე? შენი აზრით ვინ არის ჩპსში ზედმეტი მსახიობი და რატომ? არავინ. იმიტომ რომ არავინ არ ვსვამ. აა დალია, სვამ. თეთრ ხიდს, პიკასოს ბირთს, მესხიშვილის თეატრს, ჯაჭვის ხიდს, გორას, სასტავას, ბალახვანს, საფიჩხიას და ქუთაისს გამოვიდეს. გამოვარჩეს. და ოპერატორები გადიან და ჩემ რჩევა. ოპა! ოფეთე. ცეკვა აღმოსავლური ცეკვა. ეგ არ მახსოვს. ესა, ხო რაღაც. მუცლი, ხო, ანუ. ბიჭო, ყური. ბიჭო, რა ვქნა რაღა მომივიდა რომ აღმოსალური ცეკვა იცეკვეოდა, ეტრაკი და ისა, რა ქვია, მუცელი ვიქნიო თუ დავლიო თუ რაფერი ახლა მაგ. ბიჭო, ახლა შენ იმის თავი თუ გაქვს, დალიო, დალიე, ვარა იცეკვე, შენი რა დამოკცეკვა. მე რე აღმოსალური შენ შე მე ქართულებს ცეკვა. აღმოსალური დაბოხტა მე რე. და თუ მოგიწევს ახსნით ყველაფერი იხსნება. მომარა, ტრაქსო ვაქნევ მაგას ანაირად ახსნით ახლა. თუ იყადრებს, დამიგო ყველაფერი იხსნება, ვარა. ბიჭო, რა ვიცი, ახლა რაფერ გეიგებს, ხალხი თქო, გეიგე ჩვენები, ხანე, მაგანე, უბანში, მაგი, სიმ, მაგი, მაგან. აზულია, ბოსორიჩი და სანამ ჩამოვა მანამდე ის და იცე. აი, რა. დაიცა? შეიგრძენი მუსიკა? შეხედე, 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 ხარ ასაკეთებს. დაიცა? შეიძლება გაი. გაი. კვაყოფილი ვარ. აგზიარაგა. ოპა, დალიე. პირველად გავაკეთე და თან მაგრად გამომივიდა. და ჩემი პირველად გააკეთე? ო, და ვერ ვაკეთებდი აქ. ეხა ეს დალების დროს პირველად გააკეთე? ოპა. დადე სწორი სადაც ამბობ რომ კისერზე გინდა ეპილაცია და გირჩიო ადგილი. მეგობრებო, კისერზე მინდა ეპილაცია და აი რომელ ადგილს მირჩევთ თუ შეგიძლიათ, რომ დამი კომენტაროთ ან რა ვიცი, რაღაცა გააკეთოთ. ძალიან მინდა. აუ! მე თუ აღიამ თვალი გავალ, შენ ვაფშე ვერ გახვალ. ელაშვილი, რასაკეთე? ვინებს იჭი, არ მიაქცი ყურადღება. არა, აშკარად გიღებს. სვი. ოპა. დარეგეს ასე ნასანა უხარი რომ გოგუება ქცემეს და თვალზე გინდა გაყოლა. თაკოს ასე ნასანა დაუდეგო. ალო. ია. თაკო შენ ხარ? ია. თაკო ჯაი ვარ, ქუთაისი ვარ. ხო ჯაი?
რაღაც საქმე მაქვს, შენთან ძალიან ორი წუთი რომ დაგელაპარაკო, უბრალოდ ძალიან რაღაცნაირად ანერგიულებული ვარ და მაგიტულ ლაპარაკობ. ჩქართ. მოკლედ რაღაც გოგუებთან რომ მივიდა, რაღაცნაირად ჩხუბი რა. თან შენი გამომწერები არიან და რაღაც დაბარებული ვარ მაგენთან საქმის გარჩევაზე გოგუებთან და შეგიძლია რომ გამყვე რაღაც 1 საათში? გოგუებთან რა, არ ვიცი ვინები არიან, შენი გამომწერები არიან, ეგ ვიცი და რაღაცნაირად მომივიდა ჩხუბი და ან ჩემი ბრალი არ არის მაგაზე, არა პრობლემა, უბრალოდ რომ გამყვე და თან შენც რომ დაგინახავენ იქ და 1-2 სიტყვას შენც იტყვი რაღაცას და მე გადავარ. რა გადავარ მართლა საгадаოთ ცალია, გირეკავ ადამიანს ავგავარ. ბოდიში, кай ხო რაღაცას ვიზავ. მო, ერთი ხოცა ვიდა რა მოხდა. აუ, აუ, ვერ მოგწერ, საკო რაღაცნაირად. აი, რაღაცა სხვას დაურე, ბოგვერს დაურეკავ და ეგ გამყვე, ბაბა, რა ვქნა. кай, ბოდიში, მიდი. ოპა. დადეს თორი, სადაც ამბობ, რომ დინამო თბილისი არაფერია, დიდება ქუთაისის ტორპედოს. თბილისის დინამო არაფერია, დიდება ქუთაისის ტორპედოს. ეგ არის. ბიჭას მოკითხვა. აუ რა მართლა რატო გაუმო? შავი კატა, თარსი კატა. ავი კატა თარსი კატა. აა თუ მე არ ვიძახი, ხო? შენ არ ვიძახიათ. თარსი კატა, კაი კატა. აა დაურეკე კაკიას და უთხარი რომ მომდევნო სეზონიდან გათხოვებას აპირებ, ორსულად შეიძლება ვიყო და გადაღებებში ვერ მივიღებ მონაწილეობას, ხო? ასე ზაო. მოიცა. ალიო. კაკი რა შვები? ძალია ორი წუთი რაღაც სერიოზული მინდა რომ გითხრა. უი, მიზი. აუ, ძალიან მიჭერს ამის თქმა რა, მაგრამ შემდეგი სეზონიდან შეიძლება აღარ ვიყო. ვაიმე რატო? ცი რა არის? ოჯახის შექმნას ვაპირებ და ოჯახის შექმნის მიზნით აღარ უნდა იყოს სერიალში? ხო. და ანუ იქ ბავშვი რაღაც და ორსულად თუ იქნები და აი ხო ხდები არა ეკრანზე დიეგო შეყვარებ რანაირად უნდა ვიყო მე. მიცელის წალეგო შახსი ხო არ დავტოვებ. სერვილის ამბავია. ხო და რა ვიცი, აი ძალიან კი ისე დაგირეკე ხა რა. აი მე მუცელისაც წავი ხო. ოღონ ჯერ არაფერია, მაგრამ ჯერ არ გავთხოვილوار ხა. ბავშვის დატოვება ქრისტეს გამიგია, მაგრამ მუცელის დატოვება ქრისტეს არა. გაგასწორე დიეგოს და გაგასწორე. ხო, ეგეც შეიძლება ისე. ხო, არა, მოფიქრებადია რაღაცა, გასა, არ არის პრობლემა. კონკრეტული პერიოდი შეიძლება გამოვტოვოთ. ხო, რა, აი ოფისში გამოვალ და დავილაპარაკოთ სერიოზულად, რა, იმიტომ რომ, რავი, ოჯახი ხო ხრამია. მე кайფები. არა, რას გეკაიფე. არ გაგიგია გენიალური ფრაზა? რა გაგიგია, მაგრამ ხო და რა იქ თქვი, რავი ძალიან დაბნეული ვარ რა. ოკეი, კაი, დავილაპარაკოთ. კაი, მიდი კოცნი კაკი. მიდი კოც. მიდი. რა ოჯახი ხრამია. მოვიგე. აუ. გადაცემის ბოლომდე ყოველი წინადადების შემდეგ თქვი სიმონ. აი სიმონ. აგიმარჯოს თაიქს. აგიმარჯოს თაიქს სიმონ. აგიმარჯოს მეგობრებო, იმედია კარგი გადაცემა გამოვიდა, უბრალოდ დავთვერი და რა ვიცი, მადლობა. უბრალოდ დათვერი არა, დაგათვრეს. მოდი შესწორება შევიტანოთ. კიდევ ერთხელ გაგვიმარჯოს. წარმატებები ამ პროექტსა, წარმატებები ჩვენს პროექტს ასევე და ჩვენს სერიალს. ამაზე გაკვირდები.